და აი მოვიდა ჩვენი შეხვედრის დრო. 17 საათი ცოტა დაგვიანებით ვიწყებთ დღეს გადაცემას. 17 საათი 25 წუთი ზუსტად სრულიად საქართველოში და ეთერშია არდა იდარდოს ეთერშია გადაცემა გზა ჯვარედინი ეზოთერიკოს ანზო როდიშარიასთან ერთად. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მოგესალმებით. ჩვენს მაყურებელს. მეც მოგესალმებით. რა უცნაური პერიოდში შევედით ხო? ახლა აგვისტო დადგა და პირველი დღეები არის, როცა ენერგია სამყაროში ყველასთვის საკმარისია და ამ ბოლო პერიოდის მანძილზე მომდის ესეთი საინტერესო ეს თქო კითხვები, მონაწერები, რომ რატო ვართ ესეთი დაღლილი, რატო ვართ ესეთი კე მეც მაქვს აი მომენტი და აღარ ვერ ვაჯერებ ძალიან ბევრ ადამიანს ის რომ შეიძლება კარგად გამოვიძინო კიდეც დავისვენო მაგრამ მაინც რაღაცა თითქოს არ ყოფნის ეს დასვენება თუ ძილი და ასე შემდეგ როცა სამყაროში არის ძალიან დიდი ენერგია შემოსული იცის მსგავსი მოდუნება იმიტომ რომ ორგანიზმი მოპოვებისთვის ენერგიის მოპოვებისთვის აღარ შრომობს იმდენს, რამდენსაც შრომობდა აქამდე. ეს რესურსი ბევრია. ადამიანი ხო ზარმაცია ბუნებით. კი. შესაბამისად, აი ამ დროს პირველ რიგში რაც ყველაზე მთავარი არის, რომ ჩვენ გქონდეს მიზანი. თუ მიზანი გვაქვს ცხოვრებაში, თუ სწორად გაგჩერდ შეული თქვენი მიმართულება, მაშინ ენერგიას გამოიყენებთ, ეს ენერგია არ დაგგლით და იქნებით აქტიურ ფაზაში. ხომ არა, ზოგადად ეს პერიოდი მაინც როდის გაივლის? 10 აგვისტომდე არის იქნებით დაღლილები. ისეთი გრადუსი ენერგეტიკული, სადაც ცოტათი ცუდად მოქმედებს ხოლმე ადამიანებზე ეს ემოციური ენერგია ძლიერია, ტოქსიკური ენერგია ძლიერია, ზოგადად სამყაროს ენერგია ძლიერია და ცეცხლის ენერგიით არის სავსე. ცეცხლის ენერგია ყველასთან ვერ შედის ჰარმონიულ ურთიერთობაში. ხო, ეს არის ისეთი იმპულსი, რომელსაც სულ მოქმედება ჭირდება, დინამიკა ჭირდება, მოძრაობა ჭირდება და ვისაც მიდრეკილი აქვს და არასწორი ცხოვრებისეული მიზნები აქვს, აი ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ მიზანს შევეხოთ დღეს, ეს არის მიზანი სიმშვიდე ცხოვრებაში, ხო? რას ეძებს სიმშვიდე მინდა, რა გინდა, სიწყნარე მინდა. ანუ ყველაზე არასწორი შერჩეული მიზანი ეს არის სიმშვიდე, სიწყნარე, როცა ცოცხალი ხარ. იმიტომ რომ ცხოვრება ისე არის მოწყობილი, რომ დღეს არ გავს ხო, ყოველი დღე აქტიურია, ციკლია, დინამიკა და შენ თუ ამ დინამიკაში ეძებ გარკვეულ სტაბილურობას, გარკვეულ მოწესრიგებულობას და სიმშვიდეს, მიზანი არასრულდება. ამიტომაც შეგვიძლია ანუ როგორ ნამოვიქცეთ მაშინ? მიზანი არის, რომელიც ყველად შრომობთ და ყველად უწვავთ. ამიტომაც ჩვენი მიზანი აუცილებლად უნდა იყოს ჯამრთელი განვითარებაზე, მუდმივ სიახლეზე, სისწორეზე, წინსვლაზე აგებული და რაღაცა ისეთი ოფციის შემოტანაზე და უნარების შემოტანაზე ჩვენს ცხოვრებაში, რაც ჩვენს დაგვეხმარება და შემდეგ ხოსაც გამოადგება. ეს ირგვლივ ყოფებსაც. აი ასევე არის ცოლ ქმარ შორის ურთიერთობას თუ შევეხებით, სიმშვიდესთან დაკავშირებით, ხო? მეუღლე და ცოლი ერთმანეთის კარგი კონკურენტები არიან. როგორ ისეთი ჯამრთელი. ნახეთ, ისინი ერთმანეთს ყოველთვის ებრძვიან, რომ ერთმანეთის სწორად განავითარონ და სწორად შექმნან. თუ ცოლი არის კარგი კონკურენტი მეუღლეს, ხო, ის ყოველთვის ვითარდება მეუღლესთან ერთად. თუ არ ვითარდება, ეგ ცუდია და შესაბამისად უქმნის და ეუბნება რა არის ცუდი. ამ წინააღმდეგობას უწევს. მეუღლე ამას აგვარებს, მეუღლეც ხო, აწესრიგებს და უკვე ეს ითვლება, რომ ჩააბარეს ერთი გამოცდა, ერთი ლეველი გადაილახა, ერთი საფეხურზე, ესე ვთქვათ, წინ ვართ და ურთიერთობა ვითარდება. როგორც კი ურთიერთობაში შემოდის სურვილის კომპონენტი, რომ მინდა სიმშვიდე, სტაბილურობა, აი ეს რაღაცა რუდუნება და ასე შემდეგ, ურთიერთობა იწყებს
გაფუჭებას. თუ რო ურთიერთობას უყვარს დინამიკა, სიახლეები, უყვარს მოძრაობა, მოქნელობა და როცა დინამიკაში მოდის, ესე იგი ვერ ვითარდება პარტნიორები და პრეტენზია ვის მიმართ უჩნდებათ, რა თქმა უნდა, ერთმანეთის მიმართ, კი. იმიტომ რომ ერთ-ერთი პარტნიორი არ იძლევა სწორ იმპულსებს და უკმაყოფილოა ყოველთვის და შესაბამისად ამიტომაც ეთამაშეთ ერთმანეთს განვითარების თამაშები. ეს იგი მე საკუთხში რაც ამბობ ხოლმე, რომ აი მშვიდი დასვენება მიყვარს, ვიდრე უფრო აქტიური. არა, ნახეთ როგორ არის დასვენება თვითონ ასოცირებულია სიმშვიდესთან, მაგრამ თქვენი დასვენების პერიოდში თუ თქვენ მისიურად, ანუ ამ დასვენების დროსაც თქვენ რამე პროდუქტს იღებთ საკუთარი თავისთვის, ხო, კარგ რაღაცა შემოგაქვს თქვენი ცხოვრებისთვის, მაშინ ეს დასვენება სულაც არ არის ის დასვენება, ხო, სხეული ისვენებს, მაგრამ თუ თქვენ ეცნობით ლიტერატურას, თუ თქვენ იღებთ რაღაც მნიშვნელოვან ინფორმაციას, ხო, ვეფიცხები დიდი დოზით, ესაა მე მგონი ჩემი დასვენება. ნახეთ როგორ რაღაცა არის დასვენება, დასვენებისთვის არის ცოტათი უცნაური ამბავი, ალბათ ისე გაგიმხელთ ერთ საიდუმლოს. ადამიანი დასვენებისთვის საჭირო არის დრო. ანუ ერთ კვირაში, ჩვენ ვიცით ხომ, ხო, ერთ კვირიანი დასვენება როცა იწყება, ანუ ორ კვირიანი შეგულებები, ეს არ არის საკმარისი. მისთვის რომ ადამიანმა დაიწყოს რეალური დასვენება, ანუ ფიზიკურმა სხეულმა, მენტალურმა, ემოციურმა სამყარომ დაიწყოს დასვენება, ჭირდება მინიმუმ 21 დღე. და ამის შემდეგ იწყებს ის დასვენება. მე იწყებ 21 დღის მერე. მაგამდე ვერ ისვენებ. საკმაოდ დიდი, მე ბავშვებზე უფრო მაქვს აი იგივე დასვენების ხილი, რომ ამბობენ მთა ზღვა, რომ ჭირდება ეს რაღაც 20-21 დღე, მაგრამ აი დასრული ადამიანებისთვისაც ესე, ანუ საჭირო ორგანიზმა დაისვენოს, ხო? იმიტომ რომ ის ემოციები, ის ფიქრები, ის დღის წესრიგი, რომელიც ქონდა ჩვენი გონება, ჩვენი მდგომარეობა, იმ მდგომარეობიდან ესე სწრაფად ვერ გამოვდივართ, ისევ იმ თითქოს იმ რუტინაში. Ну, დღევანდელ ცხოვრებაში მე ცოტა რთულია რა 21 დღე. არ არის რთული, ანუ თუ ჩვენ სწორ დასვენებაზე საუბრობთ, მინიმუმ 40 დღე უნდა იყოს ამისთვის გაცვლილი. აი ამ შემთხვევაში ადამიანი სულად მენტალურად, ფსიქოლოგიურად იწყებს დასვენებას და მისი ენერგეტიკა მოდის აი ამ ახალ მწყობში. და იმ ახალ ენერგეტიკასაც აკრიფავს ალბათ, რომელიც შემდეგ ყო მთელი წლის განმავლობაში. შესაბამისად, ის დასვენება, რომელსაც ჩვენ ახლა მივეჩვიეთ, ეს არის 2-3 დღე. ხო, სტოპ პაუზა. ჩვენ ცოტა ხანი ვატორმუზებთ. ალბათ ეს შველის ვიღაცას, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ გამოსვლა აი ამ ენერგეტიკული ჯაჭვიდან, რომელსაც ქაოსი ქვია და მე ისე უკან დაბრუნება, უფრო მეტი სტრესია, ვიდრე ამ დინამიკაში ცხოვრება. ამიტომაც თუ დასვენება გინდათ, ჩემო მეგობრო, წავედით 21 დღე. სანამ დასვენება წახვალთ, სადმე ერთი კვირა უკვე თქვენ სახლში, თქვენს ირგვლივ დაიწყეთ ამ დასვენების ენერგიაზე ფიქრი, მოსვენება, ზრუნვის თქვა შემცირება და აი ამის შემდეგ უკვე დაიწყეთ, თუნდაც იქნება სხვა მთა თუ და ეს რამოდენი მეტრე რო ხდება ხოლმე გასვლა იგივე ქალაქიდან, ესე ცხოვასე თუ ისე ტვინს უხარია, ემოციებსაც უხარია, მაგრამ ენერგეტიკულად ჯობია რომ იყოს ეს ხანგრძლივი. ადამიანები ვერ ისვენებს. ამიტომ ჩვენ ახლა ძილზე ვისაუბრეთ რამოდენიმე გადაცემა, ეგ სულ მახსოვს, მაგრამ ალბათ ვერასოდეს ვერ შევძლებ ის, რომ 11 საათზე დავიძინოთ, ღამის 3-ზე შეგვიძლია გავიღვიძოთ და ვიყოთ მხრეთ და ენერგიულად, ხო? მაგრამ შეგვიძლია დავიძინოთ და გავიღვიძოთ 6 საათს. ნახეთ როგორ არის ზუსტად იმას ამოვთქვით, წყლის მირთმევა საღამოს, ხო, ღამე ხო არ შეიძლება, იმიტომ რომ წყალი ვერ ახერხებს გამონთავისუფლებას ორგანიზმიდან და ადამიანი იწყებს დასის შეზეებას, ხო, ან წონაში უფრო მეტად მატულობს, იგივე კვებაზე როც ამბობენ, ხო, ანუ ის რესურსი, რომელიც მეტი რჩება ორგანიზმში და მას არ ჭირდება, ყველაფერი მასზე მოქმედებს ტოქსიკურად. ამი იგივე არის ძილის ენერგია. თუ ჩვენ იმაზე მეტი ხანს გამოვიძინებთ, ვიდრე ჩვენს გვჭირდება, შესაბამისად ეს ჯანმრთელობისთვის არის, აი როგორ არის დასიებული, უჭირს ადგომა, უჭირს გაღვიძება, თავის ტკივილები ეწება, გამოფხიზლებას უნდა, ანუ გამოფხიზლება უნდა მოხდეს სწრაფ ტემპში. ხო, მაგრამ აი საათებიც სწორედ უნდა იყოს, ხო, შერჩეული ძილს გულისხმობ, იმიტომ რომ თუ კი არასწორ დროს დაიძინე, შესაბამისად რაც არა ბევრი გეძინოს
ან ცოტა ის ძილი მაინც არ ყოფნის. ნახეთ, ჩვენ გვაქვს რითმი, ეზოთერული რითმები, სარტყელები დროის შესაბამისად. პირველი ძილის დარტყმა ამ შემთხვევაში მოდის 9 საათზე. მეორე მოდის 11-ზე, მერე მოდის 2-ზე, მერე 4-ზე. ესე იგი 2-ზე რომ დავიძინოთ, რა ხდება? რომ საათზე შეგვიძლია გავიღვიძოთ. 2 საათზე დაძინების დროს უკვე ორგანიზმი ხვდება, რომ სტრესშია. ანუ მისი პატრონი არ ზრუნავს მის აპარატზე, მის სხეულზე. შესაბამისად იწყებს კიდევ ერთხელ გამოიმუშავოს დამატებითი ენერგია, რომ ამ ადამიანმა უფრო მეტი ხანი, ესე ვთქვათ, გაძლოს ფიზიკურ მდგომარეობაში. 4 საათამდე, ან მას სჭირდება კიდევ უფრო მეტი ენერგია და ეს ის ენერგია არ არის, რომელიც 11-12 საათზე დღის გამოიმუშავა ორგანიზმი, ან დამატებითი. შესაბამისად მოითხოვს საკვებსაც აუცილებლად, იმიტომ რომ ის ფიქრობს, რომ მას კიდე დიდი ხანი მოუწევს სიფხიზლე. თუ 2 საათზე ჩვენ დავიძინოთ, დაახლოებით 6-ისთვის რომ გავიღვიძოთ. აი, არ არსებობს. 2-ზე რომ დავიძინოთ და 6-ზე რომ გავიღვიძოთ. თუ თქვენ მიხვდით იმას, რომ მაგალითად გავიდა 3 საათი ან 4 საათი და ვერ დაიძინეთ, ან 4-5 გავიდა და ვერ დაიძინეთ, ჯობია იმ ღამეს საერთოდ არ დაიძინოთ. და დილას დავიცინოთ, თუ საერთოდ არ დავიცინოთ მეორე ღამემდე. და მეორე ღამეს უკვე თქვენ დაგირეგულირდებათ დღის რითმი. იმიტომ რომ ის ენერგია, რომელიც ღამის მანძილზე სხეულმა გამოიმუშავა, თქვენ ამ შემთხვევაში გამოიყენებთ დღის მანძილზე, გეყოფათ, დამინჯერეთ, უბრალოდ აი იქნება ბუნებრივი რითმი, როცა თქვენ რეალურად იღვიძებთ მაგ დროს, მაინც ძილისკენ წაგიღებთ, მაგრამ არ უნდა დაიძინოთ. შეიძლება უფრო მხნეთ იყოთ და ხამე უკვე ჩვეულებრივად სწორ დროს დაიძინებთ. ალბათ ყველაზე სწორი დრო დაძინების მაინც არის 11 საათი, ხო? 9 და 11 ვთქვი და შემდეგ იყო 5-2 საათი არის ყველაზე სწორი დრო, მაგრამ ნახეთ როგორი რაღაცა არის, არც ასე ვთქვათ, თავარი არის 3 საათს არ გადაცდეს. თუ ამ შემთხვევაში ვაცდენთ აი ამ დროს, ჯობია დამინჯერეთ, რომ ის ღამე არ დაიცინოთ, მეორე დღეს პროდუქტიული იქნებით და იმ ღამეს შეასრულებთ ის დავალებების საქმიანობები, რაც გჭირდებათ. და კიდევ ერთი კითხვა, ნუ ზაფხულია თავისთავად, ძალიან ბევრი უკვე აგვისტოში გეგმავს დასვენებას და აი რომელი პერიოდია ყველაზე კარგი? ან ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით ამინდის პროგნოზი საინტერესოა, მაგრამ აი რომელი უფრო კარგი პერიოდია? პერიოდი ზოგადად დასასვენებლად, როცა სამყაროში მეტწილად უკვე ცოტა მშვიდი ენერგია, ეს არის 21 აგვისტოდან 21 სექტემბრამდე. აი ეს შუალედი არის ყველაზე კარგი, ესე იგი. ხო, მეტწილად უფრო ენერგიები სამყაროში არის ბალანსირებული. რაც შეეხება აი ხლა ახლო პერიოდებს, ჩვენ გვაქვს ძლიერი ენერგია და აქტიური გართობა, აქტიური დასვენება, აქტიური ამბებისთვის ძალიან კარგია. აი ფურმსიმშვიდე იქნება აი ამ პერიოდში 21-დან 21. და 10 აგვისტოდან გამოუფხიზლდები და ენერგია მოგვეცემა, ხო? ესე იგი ადამიანებს, ვინც ცუდაღლილები ვართ აი ამ პერიოდში, და ნახეთ, თუ მიზანი არ გეკ, თუ მიზანი არ იქნება, თუ ენერგია სწორად არ ემუშავებს, დიდი ენერგია პირიქით ადამიანზე ცუდად მოქმედებს. აი როგორ წარმოიდგენთ, ცეცხლი ბუხართან როცა ზიხარ, ხო? უფრო კთულემს გეძინება, უფრო რომანტიკულ გარემოში გადადიხარ, მაგრამ თუ ენერგია სწორად მოქმედებს, ის ცეცხლის ენერგია პირიქით უფრო გააქტიურებს, უფრო გზრდის და გარკვეულ ძალებს გმატებს. ამიტომ მნიშვნელოვანი ამბავია. ამოვიკითხოთ, გავცეთ პასუხები. და პასუხები გავცეთ მოკლედ ჩვენს ძვირფას რადიო მსმენელებს. 1969 წელი 30:03 შემოქმედებითი და ენერგიის კრიზისი აქვს ამ ადამიანს და ინტერესებს, თქვათ, როდის გამოსწორდება ეს პერიოდი, რამდენ ხნიანი შეიძლება აღმოჩნდეს მისთვის? კი ბატონო, ნახეთ, ჩვენ აქ გვაქვს ენერგეტიკული ზემოქმედება, ანუ დაუგროვდა ის ნეგატიური ენერგიები, რომელიც ხელს უშლის, რომ შინაგანი სიმშვიდე მოვიდეს, ანუ ფორიაქის განცდების ენერგია არის საკმაოდ მაღალი.
რაც შეეხება თვითონ ამ წლის ენერგეტიკა საკმაოდ კარგი არის და სექტემბრიდან უკვე ბევრად წარმატებული ენერგია მოდის და შემოქმედებითი თვალსაზრისითაც წარმატებებს უნდა ველოდოთ. აგვისტოც ცოტათ ისეთი შუალედური პერიოდია. Я беру дайсвено с августа, шефа. Შუალედური პერიოდია, თუმცა იმისთვის რომ ეს პრობლემა გამოსწორდეს და მეტწილად უფრო ენერგიულად, ჯამრთელად გამოიყურებოდეს, უკეთესია ნეფრიტის ქვა ატაროს. ნეფრიტი ზრდის შემოქმედებით უნარებს, ასევე იმ ენერგეტიკულ ძალას მისცემს, რომელიც მას ჭირდება. გადაათვალიეროს საგვარეულოში მხარე, განსაკუთრებით ქალები, შეიძლება ეს იყოს ოჯახში, ვინც ყავს გოგონები ამ შემთხვევაში, ქალბატონები ხო, შეიძლება დედა და შვილი ასე შემდეგ, შეიძლება მისგან იღებს ამ ენერგიას და ეს ენერგია აქვს ახლა გადასამუშავებელი. და როგორ უნდა გათავისუფლდეს, ანუ ამ ქვით? ეს ქვა დაეხმარება, ეს მინერალი დაეხმარება, რომ წარმატების ენერგია და შემოქმედებითი უნარები შემოვიდეს მასში, თუმცა ენერგეტიკული წმენდა სასურველი იქნება მისთვის, რომ პროფესიონალის მხრიდან, ანუ ხო როგორც მივხვდი, ერთხელ მაინც მოხდეს მისი განთავისუფლება იმ ბლანტ ენერგიებისგან, რომელიც ახლა ხელს უშლის. და ანუ ქალბატონებზეა საუბარი, ოჯახის წევრებისგან. 1980 პირველი ივლისი. 80 პირველი ივლისი, ზოგადი აინტერესებს, ინგა ცენტერაძე ალბათ. რვა. ამ პერიოდი საკმაოდ ნორმალური აქვს ინგას, ხო? ინგა ერქვა, კი. ამ პერიოდი საკმაოდ ჰარმონიული აქვს, თუმცა ეხლა არის იმ მდგომარეობაში, როცა მის ცხოვრებაში ბევრი რაღაცა სტაბილურდება, მოდის წესრიგში, მისი შინაგანი შფოთვა, მღელვარება და სურვილი, რომ აი ეს პრობლემები ასე თქვათ, მოგვარებული იყოს, ხელს უშლის იმაში, რომ გამოსავლები სწორად იპოვოს, იმაზე კონცენტრირდება, რაზეც კონცენტრაცია მისთვის სასარგებლო არ არის. პერიოდი ნორმალურია, თუმცა ვურჩევ მაქსიმალურად, რომ სიტუაცია მის ირგვლივ აღიქვას სწორად და ილუზიებში ნუწავა, იმიტომ რომ ახლა იმ რეალობას ვერ აღიქვავს, რაშიც იმყოფება. შესაძლებლობებსაც მათ შორის ვერ იყენებს პოზიტიურად. გავესაუბროთ ახლა მსმენელს, არ ჩერდება ჩვენი ტელეფონი. საღამოშვიდობის. გამარჯობათ. გამარჯობა. თქვენი სახელი? გამქვია, მიესალმებით სტუმარ. მოგესალმებით, მე მესმის ცუდად ხურში. დაუწიოთ ახლა? ახლა კარგი. ესა კითხვა მაქვს ჩემსთან დაკავშირებით და თუ შეგიძლიათ რომ გამცეთ პასუხი. უბრალოდ ეს მე-12 კლასშია უკვე და მაინტერესებს რა რომელი პროფესია იქნება მისი წარმატების მომტანი და კი ბატონო, მისი სახელი მითხარით? ლუკა. ლუკა. დაბადების თარიღი ლუკასი? 18 ოქტომბერი 2005 წელი. 18 ოქტომბერი? კი. 2005 წელი. ხა რამდენი წლის გამოდის? 16, ეს არის 17-ის გახდება ოქტომბერში. 16 წლის არის ჩვენი ლუკა. უკეთ ემოციური ბავშვია. გადასარევი, შემოქმედებითი ამბები აინტერესებს, რამე ხელოვნების სფეროთი არის დაკავებული? აა, მაინც არა, უბრალოდ ანუ ძალიან ისეთია, ერთიული აი ყველანაირად როგორ აქვს. აი, ყველა საქმე როდესაც ამოიწყოს უკვე ბოლომდე მიყვანა. კი ბატონო, გასაგებია, ესე იგი ჩვენ აქ ავირჩევთ ახლა. მე გირჩევთ დაახლოებით, მაგრამ ნუ ეს მაინც. კი, მაინც დიდი მადლობა ზარისთვის, დაელოდეთ პასუხს ბედნიერად. აჰ,
ჩვენი ლუკა ამ შემთხვევაში ძალიან კარგი იქნება ისეთი პროფესიები, რომელიც მას დაეხმარება სამყაროს უკეთ აღქმაში, სამყაროს შესწავლაში, ხო? ეს შეიძლება იყოს ეკოლოგია, ეს შეიძლება იყოს ქიმიური მიმართულებები, გეოგრაფია, ეს საკმაოდ კარგი იქნება მისთვის. ასევე ფსიქოლოგიური მიმართულებები საკმაოდ კარგად აქვს გამოხატული, ხო? დიპლომატიური უნარებიც ამ დაბადების თარიღში არის, თუმცა თუ გარკვეულ ტიპით აი ამ შემთხვევაში თუ მას მიდრეკილება აქვს და სამედიცინო მიმართულებას აირჩევს, თუ ეს მისი სურვილიც არის, იქნება ძალიან კარგი. ზოგადად მის კოდში არის ისეთი კარგი უნარი, რომელიც მოიცავს, რომ თუ ის სამყაროს, ანუ არის ადამიანები, რომელიც ადამიანებს უნდა დაეხმარონ, ეს ადამიანი არის, რომელიც დედამიწას, ანუ სამყაროს უნდა დაეხმაროს, რომ აი შეიტანოს გარკვეული წვლილი, ხო? ეს იქნება არქიტექტურა, ეს იქნება გარკვეული ბიოლოგია, შეიძლება ცხოველების ზრუნვა, შეიძლება ნუ გარკვეული ასეთი მიმართულებები, იქნება პროფესია მისთვის წარმატებული, ამიტომაც აირჩიოს გარკვეული ასეთი მიმართულებას. იმედი მაქვს გაითვალისწინებს, წარმატებები უსურო და კიდევ ერთ რადიო მსმენელს გავესაუბროთ. გამარჯობა. გამარჯობა, საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის, დიდი მადლობა თაკო ასეთი კაი გადაცემისთვის. და მადლობა უფალს, რომ გამოვედი ეთერში. გაიხარეთ. გაიხარეთ, მადლობა. ბატონთან მაქვს ასეთი შეკითხვა. დიახ. 1960 წელს 4-4 თვეს ვარ დაბადებული, ორშაბათ დღეს. დღის 9:00-დან 1:00-მდე. მეორე კითხვა არის 1980. ერთი თქვენი სახელი? ნელი. ნელი, რამდენი წელი ხართ ნელი? 62. 62. კი ბატონო. დიახ. მეორე კითხვა? მეორე კითხვა 1990 წელს 13 ოქტომბერს შაბათ დღეს. 13 ოქტომბერს? დიახ, 13 ოქტომბერს შაბათი დღე. საღამოს 9 საათზე. 13 თუ 18 ოქტომბერს? 13. 13. 1 და 3. სახელი მისი? ნიკოლოზი. ნიკოლოზი. და კითხვა რაში არის? რა სფერო უნდა აერჩიოს ნიკოლოზმა და მე კიდევ რასაც ვაკეთებ, ყველაფერი უღმა გამომდის. ანუ კარგად ვფიქრობ, რომ გონია კარგს ვაკეთებ და გამომდის ზუსტად. კებ ნიკოლოზ რამდენი წლის არის ახლა? 32 ხდება 13 ოქტომბერს. კარგით. მადლობა. მადლობა. შედაბია საღამოს გისურვებთ, დაელოდეთ პასუხს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ აქტიურად ჩვენს Viber ნომერზე 5-6-96-17-7000, ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და დაგვირეკეთ 2-27-57-57-ზე. ეთერშია გზა ჯვარედინი. ხო, ნახეთ, ნელის დაბადების თარიღში რაც შეეხება, საკმაოდ ბევრი ბლოკია ენერგეტიკული, რაც ხელს უშლის, რომ წარმატებას მიაღწიოს, გაამყაროს შედეგები და დადოს და ის პროგრამები საგვარეულოდან, ის სიცუდეები, რომელიც მოდის, მას ხელს უშლის, რომ ცხოვრებაში გარკვეულ დიდ წარმატებას მიაღწიოს და გაამყაროს. ამიტომაც მისთვის სასურველი არის, რომ ენერგეტიკა ზებიზრუნოთ, შეცვალოს და გარდაქმნას მისი ენერგია. რაც შემიძლია ესეთი რჩევა, შემიძლია ახლა მივცე, რომ ეს წელი და შემდეგი ორი წელი საკმაოდ ნაყოფიერი და კარგი, ანუ ეს უარყოფითი ენერგიები უფრო ნელდება და მეტი ალბათობა იმისა, რომ წარმატების ენერგია, ასე ვთქვათ, ხელშესახები იყოს და მის ცხოვრებაში გამყარდეს. ამიტომაც უნდა გააქტიურდეს, მას აქვს ენერგეტიკული ვალები, ანუ ის სიკეთეები, რომელიც შეიძლება სხვა ადამიანებს გაუკეთა და ამ შემთხვევაში თვითონ დაიცალა და თავისი წარმატების ენერგია გაუყოს სხვებს და უკან ვერ დაიბრუნა. და მეორე, რასაც აქ ჩვენ, ასე ვთქვათ, აქტიურად ვხედავთ, ეს არის ჩაკეტვა
საკმაოდ ისეთი ძლიერი, ამიტომაც დაუკავშიროს, გააქტიურდეს აი ამ პერიოდის მანძილზე, რომ მაქსიმალურად და პროფესიონალის ჩარევა რამდენად არის ამ შემთხვევაში და ხალბატონ ნელის ურჩევთ, რომ ცრუ მოლოდინების შექმნა მისთვის არის ყველაზე დიდი ზიანის მომტანი. არც ადამიანებზე არ უნდა შეგექმნათ მოლოდინები, არც რაღაცებზე, ანუ მოლოდინების გარეშე იცხოვრეთ, რაც მოხდება ის მოხდება და ნუ შექმნით აი ამ ემოციურ აღფრთოვანებას, რომ აი ამას ველოდები და მერე გული ვარ დაგწყეთ, რატო არ მოხდა. რა შეეხება ნიკოლოზის დაბადების თარიღს, შესაბამისად აქ მგონი ეს ჩვენ ერთი ოჯახი არის და ეს საგვარეულო მდგომარეობა ნიკოლოზიც მოქმედებს, მას ხელიდან აცლის იმ წარმატებას, ხელიდან აცლის იმ სიკეთეებს, რაც მის ცხოვრებაში მაღალი ალბათობით უნდა გამყარდეს. რადგანაც ხელს უშლის ეს და პრობლემას უქმნის, მის ცხოვრება არის ისეთი რითმით, მოდით ესე დავარქვათ, იმდენად სწრაფად მიდის, რომ თვითონ მე პატრონი ვერ ეწევა აი ამ ცხოვრებასაც, მის ირგვლივ ბევრ რაღაცები იცვლება. იგივე მდგომარეობა გვაქვს აქაც, რომ შემდეგი პერიოდი მეტად სასიკეთო არის, ის სირთულეები, რაც ნიკოლოს უნდა გაეარა ამ ცხოვრებაში, ნუ გარკვეულ აი ამ პერიოდში, ასპექტში, ხო, 35 წლამდე მან უკვე გაიარა და ეს პრობლემები მის ცხოვრებაში ჩავლილი. ეხლა პერიოდი აქვს, როცა რაღაც ახალი მიმართულებები, ახალი პარტნიორული მიმართულებები, ახალი თუნდაც პროფესიული მიმართულებები უნდა შეითვისოს, შეითავსოს და მიაღწიოს გარკვეულ წარმატებას, ამიტომაც თავამაც შეუძლია დაკავდეს თავისი წარმატების მიღწევით. რასაც ჩვენ ვურჩევთ, ესე ვთქვათ, იმ კუთხით, რომ არ დაკარგოს ეს წარმატება, ეს არის, რომ ეს ნულები, რომელიც ხელს უშლის დაბადების თარიღში, არის გამოსალოცი ჩასაკეტი, რომ ის წარმატების ბედი ბევრად წარმატებული გახდეს. რაც შეეხება პროფესია, ესეთი პროფესია ადამიანს არ უჩანს დაბადების თარიღში, იმიტომ რომ ზუსტად ეს ხალხის სამსახურში ან ურთიერთობებზე, სწორად კომუნიკაციაზე, მომსახურეობის სფეროებზე შეუძლია, რომ მისი, ესე ვთქვათ, მიზნები ააგოს. კარგი იქნება რაღაც არა. ცელი პასუხი გავეცეთ ხალბატონს. არა, ესე ვთქვათ, რაღაც ჩარჩოებში ყოფი სამსახური, აქტიური სამსახური მისთვის რაღაც არა ბუნებრივი შეიძლება, რომ მისთვის იყოს წარმატების მომტანი. ასპიროზას ტელეფონის ნომერი აინტერესებთ, 577-12-767 და აინტერესებთ აგვისტოში რამდენად იქნება შესაძლებელი. ასპიროზას ცენტრი ასპიროზაში, ასპიროზა ფურსურად აგვისტოში ფუნქციონირებს, ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ლექციები და სწავლებები. ისე ამ ლექციებზეც რომ თქვათ, ვისაც აქვს სურვილი. ჩვენ ეხლა გამოვაცხადეთ და კიდე გამოვაცხადებთ, ეს არის ნუმეროლოგიის სკოლა, სადაც შეიძლება რომ შეისწავლოთ ციფრების მნიშვნელობა, მისი გამოყენება, პრაქტიკული ამბავი, როგორ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება, როგორ გამოიცროთ თქვენ ცირკლი ადამიანები, რო ტყულად არენდოთ, არ მოგატყუონ და ასე შემდეგ, გათვალოთ ის ძირითადი ამბები თქვენ ცხოვრებაში, რომელიც გჭირდებათ. ამისთვის ნუმეროლოგიის სკოლა ფუნქციონირებს. და ეს რამდენი ხანი გრძელდება ეს ლექციები? დაახლოებით 10 გაკვეთილი ტარდება. პირველი კურსი არის დაახლოებით 1 თვე ხანგრძლივობა, მეორე კურსი 2 თვიანია უკვე და შესაბამისად უკვე პროფესიონალური ნუმეროლოგია მესამე კურსი არის ხანგრძლივი, საკმაოდ ან დაახლოებით 6 თვე ისწავლება, რომ უკვე პროგნოზირება შეიძლება. რო ჩაეწერონ, არის შესაძლებელი? ასევე ჩვენ სხვადასხვა კურსებს ვაცხადებთ ახლა, ძალიან მალე თქვენთან ვიტყვი, რომ ჩვენ გვექნება სემინარი ორდღიანი, რომელიც ახლა მე ვგეგმავ და მას, ეს იქნება ფინანსურ კეთილდღეობაზე. ფინანსურ კეთილდღეობაზე. როგორ შეიძლება? ამიტომაც ეს იქნება სულ ორდღიანი შეხვედრა. ძალიან საინტერესო. და მე ვასწავლი ფინანსურ კეთილდღეობას, ანუ ფულის ეგრეგორს, ფულის ენერგიებს ავხსნით და როგორ შეიძლება რომ გავიმჯობესოთ ცხოვრება. ასევე ცნობიერების განვითარების ხელოვნება დაიწყება სექტემბრიდან, ეს არის მაგიის მიმართულება, ეზოთერიკა, სუბტა პროფესიონალური მიმართულებები და ამიტომაც კი, ფუნქციონირებს. მე ხა ცოტა ხანი ვტოვებ საქართველოს, რამოდენიმე
ხნით და მე ისევ ვბრუნდები უკან საქართველოში. მონატრებულ საქართველოში და მონატრებულ არ დაიდარტოში. ანუ შემდეგ ოთხშაბათს ვართ ისევ თუ როგორ არის? არა, უკვე მიდიხართ ანუ საქართველოში. მე უკვე ხვალმე. აი, კარგ დასვენებას გესწორებთ, მაგრამ მე მგონი ფადასვენება არ იქნება, ხო, ესეც მინდოდა დამემატებინა. ვაგრძელებთ სკოლას უცხოეთში. და ეს ლექციები, ანუ თქვენ ჩამოსვლის შემდეგ დაიგეგმება ესე გამოსვლა. ჩვენ ლექციებს ვატარებთ ძირითად შემთხვევაში. აი, ეს ორ დღიანზე მაგ საუბარი. ხო, ეს იქნება უკვე აგვისტოს ბოლოსკენ. ბოლოსკენ, რომ ჩამოხვალთ. ეხლა უკვე ჩვენ ვფიქრობთ სად დავგეგმოთ, რომელ სივრცეში რამდენი ადამიანი განთავსდება და ასე შემდეგ და შესაბამისად უკვე დავგეგმოთ აი ამ სექტემბრის აგვისტოს ბოლოს, სექტემბრის აგვისტოს ბოლოს და ზამთრად ჩამოვალ და ჩავატარებ. და ძალიან ბევრი სახლები იქნება დარწმუნებული, რომ გამიშვა სექტემბრიდან. იმიტომ რომ ჩვენ არასდროს არ ჩაგვიტარებია სწავლება ფინანსურ კეთილდღეობაზე და ეს იქნება პირველი და საინტერესო საქართველოსთვის. ძალიან მაგარია. თუ რომ მოვიდა, რომ ყველა კარგად იცხოვრა. და შემდეგ უკვე შეგვიძლია ჩვენი ეთერითაც გავზიაროთ ჩვენს მსმენელებს, ჩვენს მაყურებლებს, ერთგულ ადამიანებს, ვინც ყოველთვის ყოველ ოთხშაბათ ჩვენთან ერთად არის 5 საათზე. და გავაგრძელოთ, ესე იგი, კარგი გადართვა იყო, ნამდვილად ძალიან მომეწონა ეგ სიახლეები და დარწმუნებული ვარ ჩვენი რადიო მსმენელების დაინტერესდება, იმიტომ რომ მაგ ყველაფრის როცა ამ ყველაფრის ეს წრები სწავლობ, გარდა იმისა რომ საკუთარ თავს ეხმარები, ალბათ შეგიძლია უკვე სხვებსაც დაეხმარო. ჩვენ გვაქვს, ჩვენ რეალურად გვჭირდება ეზოტერიკოსები საქართველოში, პროფესიონალები. შესაბამისად, ჩვენ სკოლაში ვისაც ვიყვანთ ამ შემთხვევაში და ვასწავლეთ, სწორი სერტიფიცირების შემთხვევაში თუ მათ გაიარეს ყველა კურსი და ვხედავთ ნამდვილად პოტენციალი აქვს. შესაბამისად, ჩვენი ოჯახის წევრი ხდება ჯგუფში და შესაბამისად ესეთი ადამიანები ჩვენს ირგვლივ არიან. რაც უფრო ბევრი იქნებიან და პროფესიონალები თავისთავად კარგია. თუმცა ხო, არიან ჩვენთან ექიმები, რომელიც მოდიან და თავის პროფესიული საქმიანობისთვის ესაჭიროებათ, ესწოდნათ იურისტები, ჟურნალისტები, ასე შემდეგ. ანუ ყველა პროფესიის ადამიანს გარკვეული სახის ცოდნა ჭირდება ეზოტერიკის და უკვე პროფესიონალურად, ვისაც უნდა ამ გზით წავიდეს და ამ შემთხვევაში თავის ცხოვრების გზას აკეთხებს, ჩვენ ამასაც სიამონებით შევასწავლეთ ხოლმე. და კარ კადრებსაც თქვენთან ტოვებთ. კარ კადრებსაც ჩვენთან ტოვებთ, აუცილებლად. 18-09-1997 18-09-1997 წელი, ჯანმრთელობა ინტერესებს, თეკო ქვია. Teko? Teko. Teko Michelidze. ჯანმრთელობის კუთხით ეს წელი 2022 2023 არის არაბალანსირებული, ანუ არამდგრადი არის, ძალიან ცვალებადი არის. შესაბამისად, აი ამ ორი წლის მანძილზე ჯანმრთელობის მდგომარეობას უნდა გაუფრთხილდეს, მერე შედარებით უფრო ბალანსირებული და კარგად იქნება. ყოველ შემთხვევაში ჩვენ აქ გვაქვს ორგანიზმის ფუნქციის არასწორი შესრულება. ეს კონკრეტულად რაში გამოიხატება, ჩვენ ამას ესე ვერ დავინახავთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მისი ორგანიზმი ბუნებრივ ფუნქციას ვერ ასრულებს სწორად და ამიტომაც სხვადასხვა ორგანოებში შეიძლება აღინიშნებოდეს დარღვევები. 3 სექტემბერი 98 წელი ზოგადი აინტერესებდა. ეს ზოგადი რას ნიშნავს? უმა ინტერესებს. ხო, აჯობებს, რომ უფრო დავა კონკრეტოდ ხოლმე კითხვები. საკმაოდ კარგი დადებითი პერიოდი აქვს და პერსპექტივები ჩვენს ადამიანს, ვინც ეს კითხვა დასვა 3-9-1998 უბრალოდ. ამიტომაც 6 წელი საკმაოდ დადებითი პერიოდი აქვს, შემდეგი წელიც მათ შორის წარმატებული. ამიტომ კარგად ხართ. თუ
იქნებით ინიციატორი, თუ რეალიზებას გაუკეთებთ თქვენ სუნარებს, არ შეინახავთ თქვენს რესურსებს სადმე დაფარულად და იქნებით აქტიურები მიზანსწრაფულები, ყველაფერს შეძლებთ და წარმატებას აუცილებლად მიაღწევთ. Да, კიდევ ერთ რადიო მსმენელს გავესაუბროთ. საღამშედობის. საღამშედობის. მოგესალმებით თქვენ და თქვენ სტუმარს. მოგესალმებით. 1964 7 ივლისი. 1964 7 ივლისი. ივლისი? დიახ, მე 0707. დიახ. მაია. კი ბატონო. 1960. დიახ. 10 აგვისტო. 10 აგვისტო? დიახ. ამირანი. გვაინტერესებს ოჯახი შეიქმნება თუ არა ამათ შორის და მცირე დიდოზით ჯანმრთელობა და ფინანსები. კარგით. დიდი მადლობა. რამდენი წლის არიან უკაცრავად? მაია რამდენი წლის არის? 58. და ამირანი? 62. 62. კარგი. დიდი მადლობა. ნახავთ. დიდი მადლობას. განგაზანდებოდეთ. ნახოთ, აბა შეიქმნება თუ არა ოჯახი, იქნება თუ არა ქორწინი. კეიფი, გართობა, მოხენა. მეტად თუ დაკვატიჟებენ ქორწილში მერე. ხო, საკმოთ მოდით ესე გავაკეთებთ 10 ბალიანი სისტემით, რომ შევაფასოთ ურთიერთობა. ამ ურთიერთობას შეგვიძლია დავწეროთ 7 ნახევარი. ეს ეხ ბევრია? Ну, ცოტა არა. ცოტა არა. აშკარად, ხო. 10 ვერავის ვერ დავწერდით. 10 მეგონი არ იწერება. ხო, 10 არ იწერება. შესაბამისად 10 ბალიანი სისტემით არის 7 ნახევარი, ანუ ნორმა და ცოტა მეტი. ამიტომაც აქ მეგობრობა, ბალანსი, ურთიერთპატივის ცემა, აი ეს ყველაფერი აქ არის ნორმაში მოწესრიგებულად, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს მეგობრობა, ეს ნდობა, ეს შეთანხმება ერთმანეთში რამდენად გადაიზრდება უკვე ქორწინებაში, ეს შემდეგი საკითხი არის, რომელსაც ჩვენ პასუხი ნამდვილად არ აგვაქვს, იმიტომ რომ აქ ბიდის წერის ელემენტი ნაკლებად არის, აქ არის უფრო შეთანხმება, ერთმანეთზე მზრუნველობა, სწორი მეგობრობა, სწორი ურთიერთობა. თუ ეს ყველაფერი ბალანსში არის და ერთმანეთთან ამას ახერხებთ, ურთიერთობას განვითარება საკმაოდ კარგი ექნება, შეთავსება როგორც ასეთი არსებობს და არის. მგონი უკვე უფრო უკეთესი არის ხანდახან მეგობრობით შექმნილი ოჯახები, ვიდრე ძლიერი ვნებით. ჯობია ხო მეგობრობით? სადღაც. სადღაც მაინც უკეთესია. აა, საქსად. 30 03 ერთი წუთით 30 03 1986. ჯანმრთელობა და პირადი აინტერესებს შორენა. ჯანმრთელობა და ხელები, ფეხები, ეს არის მისი სუსტი წერტილები, ზოგადად ემოციური ჰორმონალური ამბები. თეონა ხო? შორენა. შორენა. შორენა პირველ რიგში რასაც გირჩევთ, გამოდით ღრმა ემოციური განცდებიდან. ეს ყველაზე დიდ ზიანს აყენებს თქვენს ჯანმრთელობას. თუ საკუთარ თავს გინდათ რომ დაეხმაროთ, მაქსიმალური კონცენტრაცია გააკეთეთ მომავალზე და სწორად გამოხატეთ თქვენი თავი, სწორად გამოხატეთ თქვენი ემოციები. ჯანმრთელობის პრობლემები გვაქვს, მაგრამ ამის გამოსწორება შეიძლება მხოლოდ აი ამ მიმართულებით, რომ მიდრეკილება აქვს ზოგადად, რომ ორგანიზმი გააღიზიანოს. ფონი არის ეგეთი. ზუსტად ახლა ამ შემთხვევაში რას უნდა მიაქციოს ყურადღება, ესეც ვთქვით, ეს არის ის, რასაც ჰორმონალური სისტემა
და ეს არის მომნელებელი სისტემა და ზოგადად ამ შემთხვევაში ეს ნერვული სისტემა. და პირადი ცხოვრებაცო აქვე ეს პირადი ცხოვრებაში ჩვენ გვაქვს საკმაოდ კარგი ენერგეტიკა, უბრალოდ თქვენ გჭირდებათ სწორად აღქმა, რას ელოდებით პარტნიორისგან და არ შექმნათ ცრუ მოლოდინები და ცრუ სურვილები. აქ შემთხვევაში ყველაფერი კარგად იქნება. 1962 1962 14 06 14 06. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. ესე იგი, კიდევ ერთ SMS-ად ამოვიკითხავთ, ერთი სატელეფონოზე არის და ნელ-ნელა უკვე დასასრულს უახლოვდება ჩვენ დღევანდელი გადაცემა. მადლობა აქტიურობისთვის, მეგობრებო. ეს ჯანმრთელობის მდგომარეობა, რასაც ეს ძირეული ყურადღება უნდა მიაქციოს, ეს არის რა შორენა ერქვა თუ რა ერქვა? სახელი არისო. არისო, ხო? ნახეთ როგორი რაღაცა არის, ეს არის სისხლძარღვების სისტემა. ეს არის გული. ეს არის ზოგადად ერთიწუთით ხო კალორი ორგანოები, თუ ქალბატონი არის, თუ მამაკაცი მამაკაცური ორგანოები, ანუ და შესაბამისად ეს არის კი ჯანმრთელობის პრობლემები ფიქსირდება ყოველ შემთხვევაში რუკაში, რაც მოწესრიგება სითხოს და ჩვენ აქ გვაქვს ისეთი მონაცემი, რომ ორგანიზმში არ ხდება სწორი მიმოცვა ნივთიერებების და ამას შეიძლება პრობლემები გამოიწვიოს. გავისაუბროთ ახლა მსმენელს, შემდეგ ერთი SMS წამოვიკითხო და დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. არ მეთმობი ხოლმე გასაშვებას, მაგრამ ძრონელ-ნელა იწურება დღევანდელი დღისთვის. საღამშვიდობის მოგესალმებით. საღამშვიდობის, თაკო ძალიან მიყვარხარ. მადლობა. ძალიან მიყვარხარ, მე და გარკვე ბრანჯია თაკო. ძალიან პატივცემ თქვენ სტუმარზე, ძალიან მიხარი ასეთი გადაცემები რო გა. დიდი მადლობა, მე ძალიან მიხარია. ჩემი შვილის მომავალი დაბადებულია 1990 წლის 19 იანვარს. ოთარი. ოთარი? იურისტია, მაგისტრატურას დაამთავრა და დაცვაში მუშაობს და ვერ ღირსა ნორმალურ სამსახურს. კი ბატონო, ეხლა რამდენი წლის არის? 32, 19 იანვარს გახდა. თქვენი სახელი? თამარი. თამარ. კი ბატონო. თქვენ ერთი შვილი ყავთ? ერთი, დიახ. ხო. კარგით. დიდი მადლობა, დაელოდეთ პასუხს, მადლობა, კარგად ზრუნდებოდეთ. ზოგადად აი ამ პერიოდში ახლა სადაც ჩვენ ვიმყოფებით და სექტემბრის პერიოდში ამ ადამიანისთვის განახლება აუცილებლად იქნება და წარმატების ენერგია მეტწილად მოდის შემდეგი პერიოდის მანძილზე, შემდეგი 3 წლის განმავლობაში. მისი მთავარი პრობლემა ეს არის თვით გამოხატვა, ანუ საკუთარი რესურსების, უნარების და სურვილების არასწორი ფორმირება და ეს ხელს უშლის, რომ სწორი კომუნიკაცია დაამყაროს. შესაძლებლობები, კონტაქტები იმისთვის, რომ სამსახურებრივი მდგომარეობა შეიცვალოს, განსაკუთრებით 10 სექტემბრიდან 26 სექტემბრამდე იქნება აქტიური, ამიტომაც ამ დროს ნუ გამოტოვებს და მაქსიმალურად საკუთარ თავს ხელი შეუწყოს. შეიძლება ეს შემოთავაზება იყოს ქალბატონისგან, ქალისგან, რომელსაც ყურადღება უნდა მიაქციოს, დაიმახსოვრეთ 10 სექტემბრიდან 26 სექტემბრამდე ეს შუალედი. თუ უნდა რომ სამსახური შეიცვალოს, ეს კარგი პერიოდია. გარდა ამისა, ყურადღება უნდა მიაქციოს, რომ მისი მეტყველება, მოდი მეტყველება არ დავარქვათ,
მისი გარკვეული აზრები ან გამოხატვის ტაქტიკა ხელს უშლის რომ წარმატებას მიაღწიოს. შეიძლება პირიქით არ გამოხატავს საკუთარ თავს, ან იმაზე მეტად გამოხატავს, ვიდრე საჭიროა და ის რაღაცებს ამბობს, რაც არ უნდა თქვას. აი ამას მიაქციოს ყურადღებას, სწორ კომუნიკაციას თუ შეძლებს, მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. პერიოდი კარგი აქვს. ერთი SMS დამავიკითხოთ ხო? მოვიკითხოთ. 25 07 86 1986 წელს დაბადებული 25-07-86 ფინანსები აინტერესებს და სოფო. სოფო ფინანსები. ხო. ცოტა თუ ისა გვაქვს, რა ქვია, გაურებული მდგომარეობა ამ კუთხით. ფინანსური ენერგია თქვენი წარსული ან თქვენი წინაპრების ცხოვრებიდან, თქვენი წინაცხოვრებების გამო გაქვთ ვალები და ვალდებულებები, რომელიც სამყაროს უნდა დაუბრუნოთ. მოგეთ ყველაფერი ჩვენი წინაპრების ბრალია? ყველაფერი არა. შემთხვევაში. ფინანსური ენერგიის მიღება შეგიძლიათ საკმაოდ კარგად. უბრალოდ ბლოკები გვაქვს, ხო, ეს მარტივად რო თქვა, აქ არის ფინანსური ენერგიის ბლოკები. აი ჩვენ სემინარზე აგვისტოს ბოლოს მოდით და მეცად დაგეხმარებათ, რომ კარგად იყოთ, აუცილებელი იქნება ეს თქვენთვის, ამ ბლოკების სახებ მეც გაიგებთ. რაც შეეხება, ნახეთ, ფინანსურად კარგი პერიოდი გექნებათ სექტემბრის 15-დან დაახლოებით, ეს არის ოქტომბრის 27 რიცხვამდე. ანუ ეს პერიოდი მაქსიმალურად გამოსაყენებელია და მერე პერიოდში გიჩანთ ცოტათი ხარჯები, გაუთვალისწინებელი ხარჯები, ეს თქვენთვის ახალი არ არის, ცნობილია. ამიტომაც მოემზადეთ, დააბალანსეთ. კი, კარგი პერიოდია, მაგრამ ორი თვე უნდა დაველოდოთ აი ამ კარგ პერიოდს. 2023 მაისიდან ბევრად კარგია ფინანსური მდგომარეობა. თქვენ აქ უბრალოდ ის წარმატების ასპექტი, რომელიც ფინანსურ კეთილდღეობაზე პასუხს აგებს, ცოტათი დარგვეული გაქვთ. გასაგებია. ესე იგი, ახალ სეზონზე სექტემბერში უკვე დაუბრუნდებით არდაიდარდოს პირდაპირ ეთერში და აგვისტოს, ნუ ეს რაც შეეხება ჩვენს გადაცემას, გზაჯვარედინი და რაც შეეხება აი მორდღიან ლექციებს, ესე იგი იქნება ვის დაინტერესება, იმიტომ ძირითადად აი უამრავი ზღვა SMS-ები ხო იგზავნება, მაგრამ ადამიანებს ნუ ძირითადად ერთ-ერთი რაც აინტერესებთ არის ფინანსები და ფიქრობ ძალიან ბევრი კი ბატონო ადამიანი დაინტერესდება ის რომ დაესწროს ამ ორდღიან ლექციებს და ეს ყველაფერი იქნება აგვისტოში ალბათ და ასპიროზოს გვერდზე დაიდება ხო უფრო კონკრეტული ინფორმაცია, როცა მიუახლოვდება ამ ლექციებს. კი, კი, კი. აუცილებლად და ძალიან ბევრ ადამიანს ასევე აინტერესებს ასპიროზოს ტელეფონის ნომერი, მე კიდევ ერთხელ გავმეორდები, გავაჟღერებ 577-21-67 და რაც თორია 2 გზის ექსტრასენსთა ბრძოლის გამარჯვებული ეზოთერიკული ცენტრი ასპიროზას დამარსებელი სკოლა ასპიროზას ხელმძღვანელი სხვადასხვა ეზოთერიკული მიმართულების სპეციალისტი თავად ანზოროდიშარი და ჩვენ სულ რაღაც ესე იგი სექტემბრის პირველივე 4 შაბათ დღეს ბრუნდებით. მადლობა თაკო, მადლობა ჩვენს მაყურებელს, მადლობა ჩვენს მსმენელს იმ ერთგულებისთვის, რომელიც აი ამ პერიოდის მანძილზე გამოიჩინა და იმ სხვა SMS-ებისთვის და კითხვებისთვის, რომელიც გვაქვს. ჩვენ სექტემბრიდან აუცილებლად შემოგთავაზებთ განახლებულ მეთოდს, უკვე უფრო ვრცლად შევძლებთ თქვენს დახმარებას და კითხვებზე პასუხის გაცემას, ამიტომაც გეუბნები. და რიტუალსაც შემოგთავაზებთ. ხო, ხომ ასე ექსკლუზიურები ვიყოთ ჩვენც და თქვენც. მადლობა და ბედნიერი დასვენება. მადლობა სიყვარულისთვის.